მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა პოლიტიკური სივრცე, სტუდიაში მუშაობს ჟურნალისტი მერაბ მეტრეველი. ჩვენ ვაგრძელებს მსჯელობას ეგრეთ წოდებული თანხმობის თემაზე. მეორენაირად ამას შერიგების საკითხით დაერქვა. ეს თემა პირველ წამოწია მესამე პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა. მან საუბრა, რომ უნდა მოხდეს შერიგება. შემდეგ მან გააკეთა განცხადება მის შესახებ, რომ საყოველთაო ამნისტიაზე შეიძლება იყოს საუბარი. თუ ამის შემდეგ უკვე სალმე ზურაბიშვილმაც ისაუბრა საერთაშორისო ფორუმზე და მანაც დააყენა ასეთი ინიციატივა, თუმცა ჯერჯერობით კონკრეტული ამ საკითხზე ვერაფერი ვერ მოვისმინეთ, რას უნდა გულისხმობდეს ეს თანხმობა, ან შერიგება, ან ამნისტია მით უმეტეს, ვის უნდა ეხებოდეს, როგორ უნდა მოხდეს, ვის შორის უნდა მოხდეს ეს შერიგება და საბოლოო ჯამში რამდენად არის მზაობა მხარეების მიერ, რომ ასეთი შერიგება ან თანხმობა მოხდეს. ჩვენ თუ მოусმენთ მაგალითად ხელისუფლების კომენტარებს, რომელიც ერთი მხარეა აშკარად, ხო, ამ შერიგების, ასეთი მზაობა ნამდვილად არ არსებობს. დღეს ირაკლი კობახიძემ საერთოდ თქვა, რომ ასეთი რამ შეიძლება მოხდეს მხოლოდ მას შემდეგ, თუ ნაციონალური მოძრაობის რიგი ლიდერები საერთოდ დატოვენ პოლიტიკას, ანუ აღიარებენ თავიანთ შეცდომებს, დანაშაულებს. ეს არის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, რომელიც ხშირად ისმის სწორედ ქართული ოცნების წარმომადგენლების მხრიდან, რომ ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა აღიარონ შეცდომები, დანაშაულები და დღეს კობახიძემ თქვა, რომ საერთოდ დატოვონ პოლიტიკა, თუ ამას მიაღწევთ, მერე შერიგება შესაძლებელი იქნება. დღეს დეპუტატი არმაზ ახვლედიანი ინიციატივით გამოვიდა, რომ 22 დეკემბერი თანხმობის დღედ გამოცხადდეს. და სწორედ ბატონი არმაზი იქნება ჩვენი ერთ-ერთი სტუმარი სტუდიაში და ასევე ანა ბუჩუკური პარტია საქართველოსთვის წევრი მივესალმებ მას გამარჯობათ პარლამენტის წევრი და პარტია საქართველოსთვის წევრი. მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ასევე ვიტყვი, რომ გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენი სტუმარი იქნება უკვე კიდევ ერთი პარლამენტის წევრი იაგო ხვიჩია. ის მოგეხსენებათ წარმოადგენს პარტია გირჩს. ბატონ არმაზ, თქვენგან დავიწყებ, რადგან თქვენ გქონდათ ეს ინიციატივა და ამ ინიციატივის ფარგლებში საერთოდ თქვენ ახსენეთ პარლამენტის დატოვებაც კი. ანუ რა შემთხვევაში აპირებთ პარლამენტის დატოვებას და ეს თქვენი ინიციატივა რას გულისხმობთ? თანხმობა რაზე უნდა შედგეს პირველ რიგში? თქვენ თავში შესავალში თქვით, რა უნდა გაკეთდესო, რა ნაბიჯები გადაიდგასო. მე გეტყვით, რომ ამ საქმეს უპირველესად ჭირდება სურვილი. საერთოდ ყველაფერი იწყება სურვილიდან. აი, როცა ადამიანს აქვს სურვილი რაღაც საქმე შეეჭიდოს, დაძლიოს, გააკეთოს, ეს უკვე საქმის ნახევარია. მაგრამ სწორედ ესაა კითხვა. აქვს თუ არა მხარეებს სურვილი, რომ საქართველოში მოხდეს, მე დავაზუსტებ, შეთანხმება ფუნდამენტურ საკითხებზე. რა საკითხებზეა საუბარი? ჩვენ ცხადია, არავინ არ ფიქრობთ იმას, რომ შეიძლება ჩვენ შევთანხმდეთ ისეთ საკითხებზე, ვთქვათ, როგორიცაა გასული არჩევნების შედეგები, რამდენად სამართლიანი იყო, რამდენად სამართლიანი იყო წინასაარჩევნო პერიოდი და სხვა მრავალი. მაგრამ როცა საქმე ეხება საქართველოს საგარეო ვექტორს და დღეს როგორც არასდროს ეს ვექტორი არის წარმოუდგენელი საფრთხის ქვეშ. იმიტომ რომ რუსეთი არ მალავს, რომ მას სურს უკრაინა და საქართველო ჩამოაშოროს ნატოსკენ მიმავალ გზას. ეს არ არის უბრალო განცხადება, ეს არის რუსეთის პოლიტიკა, რომელიც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შეიძლება მრავალი წლის და 10 წლეულის განმავლობაში ჩამოვშორდეთ დასავლურ ორბიტას. ერთი მხრივ, მეორე მხრივ, ჩვენ კარგად ხვდებით, რომ რამდენხანს უნდა იყოს ესა თუ ის პოლიტიკური ძალა ხელისუფლებაში, ვთქვათ, ქართული ოცნება, ან კოალიციური მმართველობა, ნებისმიერი სხვა პარტია, ეს უნდა გადავწყვიტოთ არა ჩვენ პოლიტიკოსებმა პარლამენტში, ან სხვა პოლიტიკოსებმა პარლამენტს მიღმა, არამედ მარტივია ძალიან, უნდა გადაწყვიტოს საზოგადოებამ ოღონდ სამართლიანი, სამართლებრივი პროცედურებით. თუ ბატონო მერაბ, ვინმე აღმოჩნდება დღევანდელ პარლამენტში, ან პოლიტიკურ სივრცეში, ვინც იტყვის, რომ ამ ორ ფუნდამენტურ საკითხზე
არ გვმართებს შეთანხმება, რატომ ან არ შეიძლება რომ ჩაგეკითხოთ. რა თქმა უნდა შეიძლება. მაშინ მე გავჩერდები. თქვენ რა საკითხებით ჩამოთვალეთ? დიახ. ეს ყველაფერი კონსტიტუციაში წერია, ხო? საგარეო კურსიც წერია. ის რომ არჩევნებზე ხალხმა უნდა გადაწყვიტოს და ხალხი არის ხელისუფლების წყარო, ესეც წერია კონსტიტუციაში. ამაზე ხა მეტი თანხმობის დოკუმენტი რა უნდა იყოს? თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ ჩვენ გვაქვს კარგი კონსტიტუცია. პრინციპში ბევრი კარგი რამ წერია იქ, მაგრამ კონსტიტუციაში მოცემულ ნორმებს და ჩვენს რეალობას შორის ზოგჯერ ისეთი მანძილია, რომ არ თქვა, დღეს მე ვერიდები ამ ძიმე სიტყვებს. ამიტომაც არ ვიტყვი სიტყვას ისეთი უფსკრულია. იცით რატომ? იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ რაღაც მომენტი უნდა დადგეს ბატონო მერაბ, როდესაც ჩვენ უნდა გავჩერდეთ. აი მე მიმაჩნია, რომ პოლიტიკოსები რაღაც მომენტში უნდა გავჩერდეთ რამ ხრივ. დავფიქრდეთ რა უფსკრულის წინაშე დგას საქართველო. აი თუ ამის თაობაზე დავფიქრდებით და გავიაზრებთ, რომ ჩვენი ვიწრო პარტიული ინტერესი, სხვა ნებისმიერი ინტერესი არის აბსოლუტურად მეასეხარისხოვანი იმასთან შედარებით, როცა საქმე ეხება საქართველოს ევროპულ ინტეგრაციას და მე არ მიღირს არაფრად არც ერთი პარტიული, ფრაქციული ინტერესი, რომელიც ამას შეეწირება. ხვდებით, ამის საწინააღმდეგო იქნება. სწორედ ამიტომ ვთქვი, რომ მზად ვარ, თუ ეს საკითხი ვერ მოგვარდება, დავტოვო კიდეც პარლამენტი. აბა რა აზრი აქვს იმ პარლამენტში ყოფნას, სადაც თქვათ უმრავლესობა იტყვის, რომ ფუნდამენტურ საკითხებზე მიუხედავად პარტიული განსხვავებულობისა ჩვენ ვერ უნდა შევთანხმდეთ. აი კონსტიტუცია იმიტომ ახსენე რომ ქაღალდზე ეს ყველაფერი ისედაც წერია. თქვენ ყველაფერი სწორად თქვით. ანუ ქაღალდზე ისედაც წერია, ამის თქმა მინდოდა, რომელსაც კონსტიტუცია ქვია, ხო? კიდე ერთხელ დავწეროთ იგივე ქაღალდზე ეს რამე შეცვლის, ანუ რა რესურსი არსებობს რომ ეს დაწერილი თუ არ ვიცი რაღაცაზე შეთანხმება შეიძლება შესრულდეს, ხო? აი ეს არის თავარი. ბატონო მერაბ, ნახეთ, მაშინ გამოდის თქვენი ლოგიკით, რომ ჩვენ თუ ასე მივყვებით რაც წერია, ისე კარგად წერია ყველაფერი კანონმდებლობაში, ძირითადად და კონსტიტუციაში უპირველესად, რომ ჩვენ შეგვიძლია მშვიდად ვიყოთ. მაგრამ სამწუხაროდ პრობლემა არის რომ არ სრულდება, ხო რაღაცა. ისა, რომ კონსტიტუციურ ნორმებსა და კონკრეტულ პრაქტიკას შორის, როგორც უკვე გითხარით, არის წარმოუდგენელი მანძილი. ეს რბილად ნათქვამია. ახლა რა არის გამოსავალი? ერთი ძალიან ბრძენი ჩვენი თანამედროვეა ის კაცისგან მომისმენია ასეთი რამ. ახლა თან ვთარგმნი და გეტყვით ქართულად. ღმერთი ჩვენს განზრახულობებს ელოლიავება. ძალიან მომწონს ეს ფრაზა. იმიტომ რომ შეიძლება თქვენ რაღაც ძალიან გინდოდეთ, მაგრამ ფიზიკურად ეს ვერ შეძლოთ. მაგრამ აი ძალიან რომ გსურთ, უკვე ის ჩაგეთვლებათ. და მე ჯერჯერობით მართალი გითხრათ, ვერ ვხედავ სურვილს ამ შეთანხმების. ქალბატონი ზურაბიშვილის ინიციატივა მისასალმებელია. არ შეიძლება ასე. ვინც არ უნდა იყოს, რომელი მხარეც არ უნდა იყოს, თუ კი ადამიანი, მით უფრო ქვეყნის პრეზიდენტი, ან ვინც არ უნდა იყოს, სხვა პრემიერი იყოს თუ გნებავ და პარლამენტის თავმჯდომარე, ან რომელიმე პარტია, თუნდაც ოპოზიციური, ასეთ სურვილს გამოთქვამს, არ შეიძლება რომ ჩვენ იმ თავითვე რაღაცა ესეთი კრიტიკული მზერით შევხედოთ. ამას ჭირდება მზაობა, დავსხდეთ აი ესეთი მრგვალი მაგიდის ირგვლივ და ვთქვათ, სურს თუ არა ყველა პოლიტიკურ ძალას, რომ საქართველო გაემიჯნოს კრემლის პოლიტიკას, დაშორდეს მას ისე, რომ ჩვენ გქონდეს გარანტირებულად სulis შანსი დასავლეთისკენ. ვინ არ არის გამიჯნული დღეს კრემლის პოლიტიკისგან? შეგიძლიათ მეთხრათ. ამ კითხვაზე არის მხოლოდ ერთი პასუხი. ვინ არ არის, ეს უნდა დამტკიცდეს საქმით. აი, როდესაც ჩვენ ვიტყვით, რომ ყველა მზად ვართ, რომ ყველანაირად დაუსყლდეთ ხელიდან აი კრემლს და ეს უნდა გამოიხატოს რაში? ჩვენ შეთანხმებაში, რომ არჩევნები იყოს სამართლიანი, რომ ვიაროთ დემოკრატიული გზით. თორემ ეს ხო უბრალოდ სიტყვები არ არის. რას ნიშნავს კრემლის ორბიტას მოწყვეტა? რომ მოვწყდეთ, ეს რას ნიშნავს? ჩემთვის ეს ნიშნავს ერთადაც, რომ ჩვენ დავნერგოთ საქართველოში ცხოვრების, პოლიტიკური ცხოვრების მათ შორის დასავლური წესი, რაც გულისხმობს იმას, რომ აი ეს როგორც თქვენ ახლა მშვიდად ეს თქვენ გამოგდით, მისაბაძია პირდაპირ. აი ესე მშვიდად ვიყოთ, მაგრამ მშვიდად და ცივსისხლიანად თუნდაც ერთი ხმით გადაწონოს რომელიმე პარტიამ არჩევნებში, ვაღიაროთ ეს გამარჯვება მისი და ჩვენი მარცხი, მივულოცოთ
და შევეგუოთ, რომ მომდევნო 4 თუ რამდენი წელიც არის კანონმდებლობით დაველოდოთ, როცა ჩვენ მოვა კიდევ მომდევნო არჩევნები. მაგრამ ბატონო მერაბ, როცა არ არსებობს ნდობა სასამართლოს მიმართ, არ არსებობს ნდობა ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიმართ, არ არსებობს ნდობა პარტიების და მით უფრო სახელისუფლებო პარტიის მიერ ნამოქმედარის, გაკეთებულის, გაცხადებულის მიმართ ამ დროს და ამიტომაც გვჭირდება შეთანხმება სწორედ ამაზე, რომ მოდით ვთქვათ, ეს რაც წარსულში იყო და არა მხოლოდ ოცნების მმართველობის დროს, მანამდე ყველაფერი ძიმე დაღია საქართველოსთვის, მაგრამ სადღაც ხომ უნდა დავსვათ წერტილი, აი მე ამაზე ვსაუბრობ. წერტილის დასმაზე შესაძლებელია თუ არა ძიმე უნდა დავსვათ. იმ პირობებში, როცა მაპატიეთ, ძიმე ნიშნავს იმას, რომ დავფიქრდეთ. კი ბატონო, მაგრამ ეს გავიაზროთ ჩვენი შეცდომები და ჩვენი წარსული. შესაძლებელია იმ პირობებში, როცა სააკაშვილი ციხეშია. თუ ამას წინ უნდა უძღოდეს მისი გამოშვება, ან არ ვიცი. რამე სხვა ქმედება. ყოფნა პირდაპირ კავშირში ჩემთვის არ არის ამ პროცესის დაწყებასთან. მიხეილ სააკაშვილის რაც შეეხება მithქვამს და გავიმეორებ, როგორც სხვები ამბობენ ამას, მეც ამ აზრზე ვარ, მე მომხრე ვარ იმის, რომ მას ჯავრი გამოუტანოს, ვერდიქტი თქვას სამართლიანმა სასამართლომ, მიუკერძოებელმა სასამართლომ. ეს ერთი, მეორე, მიხეილ სააკაშვილის სხვადასხვა ეს უნდა დავაფასოთ ჩვენ. ის ემოციას კი არ აყვა და კი არ თქვა, რომ ახლა აი პირდაპირ გამიღეთ კარი, გამოვალ და თუნდაც იმ სამი პრეზიდენტის შეხვედრაზეავლაბარში ვიქნები სხვებთან ერთად. მან თქვა ნორმალური რამ პრინციპში, თუ ეს შეხვედრა მოხერხდება, იქნებ აქ ჩამოხვიდეთ გორშიო. მე ამით იმის თქმა მინდა, რომ სააკაშვილი როგორც დიდი გამოცდილების პოლიტიკოსი და სხვადასხვა პოლიტიკოსი, რომელსაც აქვს წარმოუდგენელი პოლიტიკური ალღო, ხვდება რა არის რეალური და რა არ არის რეალური. აქ დღის წესრიგში დღეს სწორედ ეს საკითხია, რომ ჩვენ შევძლოთ დაწყება დიალოგის თემაზე, სურს თუ არა, გავთავისუფლდეთ იმ წარმოუდგენლად მანკიერი პრაქტიკისგან, რომელიც ამ 10 წლეულების განმავლობაში დაგვიგროვდა და რამაც თავის დროზე გამოიწვია 22 დეკემბრის ის ტრაგიკული ამბავი, სწორედ ამიტომ თქვი მე, რომ სიმბოლურად იქნებ 22 დეკემბერს ჩვენ გამოვაცხადოთ წელს მაინც თუ არა მომავალში თანხმობის დღედ. თანხმობა რასაკითხია? თბილისის ომის დაწყება. თქვენ აზრზე იქნებით, თქვენ აზრზე ყველა, მაგრამ ჩვენ უნდა შევთანხმდეთ წესზე, რომ დემოკრატიული წესი იყოს გამსაზღვრელი. წავაგე, გავჩერდი. მაგრამ რას ნიშნავს წავაგე და გავჩერდი? თქვენ თუ მოხვედით ხელისუფლებაში, თქვენ არ უნდა თქვათ, რომ შენ წაგებული ხარ და ეხლა ცოტა ხანი იყავი კუთხეში. არა, ჩვენ ყველა შემთხვევაში უნდა ვიყოთ თანამონაწილე პროცესის. პასუხისმგებლობის გაზიარებით, როგორც ეს ხდება ნორმალურ სამყაროში. აი ამას უნდა შევეჩვიოთ. ელემენტარულია საუბარი და პარალელურად გქონდეს სასამართლო, რომელსაც ვენდობით. აი აქ შემიძლია დავსვათ წერტილი. ეს პროცესი ხო რაც დაიწყო, საუბარი ჯერჯერობით ხო ამ თემაზე, თქვენი ამ პროცესს თქვენი პარტია, გახარიას პარტიას გულისხმობ, როგორ უყურებთ? საერთოდ აპირებთ თუ არა ჩართვას, რამდენად წარმოგიდგენიათ, რომ ეს პროცესი შეიძლება რამე შედეგის მომტანი იყოს ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის პირობებში? მადლობა, მერაბ, მივესალმები კიდევ ერთხელ მაყურებელს. თვითონ შერიგება ტერმინი, რა თქმა უნდა, არის კეთილშობილური და ჰუმანური თავისთავად. ხო ხა შეუძლებელი ადამიანისთვის ეს მხოლოდ დადებით არ ნიშნავდეს, მაგრამ დღევანდელ პოლიტიკურ რეალობაში, რაშიც ჩვენ დღეს ვართ, ამ ყველაფერს აქვს ორი განზომილება. ხო, აქვს მორალური განზომილება და აქვს სამართლებრივი განზომილება და რას გულისხმობთ, როდესაც ვამბობთ სიტყვას შერიგებას? ანუ პირველ რიგში ეს არის ერთგვარი შეთანხმება, ხო? დღეს გვაქვს პოლიტიკური სიტუაცია, როდესაც პირველ და მეორე სიდიდით და მხარდაჭერით პირველად და მეორე ადგილზე გასულ პარტიებს განსაკუთრებით ახასიათებს პოლარიზება და ასევე განსაკუთრებით ახასიათებს და რა თქმა უნდა ხელისუფლებას ყოველთვის მეტი პასუხისმგებლობა აქვს, იმიტომ რომ ხელისუფლებასაც განსაკუთრებით ახასიათებს თავისი სიტყვის შეუსრულებლობა. ბატონი არმაზი ლაპარაკობდა იმ მაგალითად თანხმობაზე, რომ უნდა შევთანხმდეთ, რომ ეს ქვეყანა უნდა იყოს დემოკრატიული და თქვენ სწორად თქვით, მერაბ, ეს შეთანხმება საყოველთაო შეთანხმება უკვე დევს მაგიდაზე და ამას ქვია საქართველოს კონსტიტუცია. და საქართველოს კონსტიტუცია არ არის მხოლოდ პოლიტიკოსების აქტი, პირიქით პოლიტიკოსების შეთანხმება არ არის, ეს არის ხალხის საყოველთაო შეთანხმება
ეს არის ჩვენი საზოგადოების კუთვნილება და დიახ კონსტიტუციაში წერია რომ ჩვენი ქვეყანა უნდა იყოს დემოკრატიული და ჩვენი ქვეყანა უნდა იყოს სამართლებრივი სახელმწიფო მათ შორის იგულისხმება კანონის უზენაესობა როდესაც საუბარი გვაქვს სასამართლო სისტემაზე და კიდევ ერთი უახლოესი ისტორიიდან არ შემიძლია არ გავიხსენო როდესაც თქვენ საუბრობდით 19 აპრილის შეთანხმება მე რა იყო 19 აპრილის შეთანხმება 19 აპრილის შეთანხმება იყო ასე ვთქვათ პოლიტიკური შეთანხმება ასევე ну რამ გამოიწვია ამ ასე ვთქვათ შეთანხმებამდე მისვლა ცალკე თემა არის ძალიან მოკლედ რომ გავახსენოთ შეთანხმება რომელსაც არც ნაციონალიზება მოაწერა თავიდან მაგამდე მიდივარ როგორ მე ქართულოსნობა საერთოდ გამოვიდა კი 19 აპრილის ანუ კარხარცელმა სწორედ ეს თქვა გუშინ თუ არ ვსწრებ 19 აპრილის შეთანხმება იყო დოკუმენტი პოლიტიკური შეთანხმება ერთგვარი ჯენტლმენური აქტი მოდი ასე ვთქვათ სადაც ჩვენმა სტრატეგიულმა პარტნიორებმა დაგვანახეს გზა, ну იყო ერთგვარი გზამკვლევი თუ ამ შექმნილი კრიზისული მდგომარეობიდან იგულისხმება პოლიტიკური კრიზისი ამ შემთხვევაში, როგორ უნდა გამოსულიყო ქვეყანა. გეგმა იყო ასე ვთქვათ მოცემული. და რა გააკეთა ორმა ყველაზე დომინანტმა პარტიამ, გვახსოვს ყველას. ну ერთმა ჯერ არ მოაწერა ხელი, მერე მოაწერა გაურკვეველი მიზეზების გამო და ისევ ხელისუფლებაზე, როდესაც გვაქვს საუბარი, რომელსაც ყოველთვის მეტი პასუხისმგებლობა აქვს ვიდრე ნებისმიერ ოპოზიციას, იყო ის, რომ ჯერ მოაწერა ხელი ამ დოკუმენტს და შემდგომ ყველას გვახსოვს, რომ ეს ბატონ არ მასო იყო ნიკა მელიას გამოშვება. შეთანხმებებს და ქაღალდებს რა აზრი აქვს ასეთი პირობებში, როცა ასეთი პოლარიზაცია გვაქვს. კი ბატონო, მithumetes 19 აპრილის შეთანხმების გამოცდილება გვაქვს. და იმ პირობებში, როცა სააკაშვილი არის ციხეში და მისი პარტია პირდაპირ ამბობს, ნუ ზარწიკალურმა მაგალითად პირდაპირ თქვა, რომ ვიდრე სააკაშვილი არის ციხეში, საქართველოში არ იქნება მშვიდობა. ჩვენ არ გავჩერდები. არ გავჩერდები. ნახეთ ნაცმოძრაობას, სხვა შორის ქართულ ოცნებასაც ახასიათებს, ოღონდ სხვადასხვა კონტექსტში. ნაციონალური მოძრაობის ყოველას არ ეხება, რა თქმა უნდა, მაგრამ ძირითადი წევრებისთვის მიხეილ სააკაშვილი თითქოს უტოლდება სახელმწიფოს. ну ხვდებით რასაც გულისხმობ და ქართული ოცნებისთვის პარტია უტოლდება სახელმწიფოს და ეს სახელმწიფო პიროვნებები არ არის ეს სახელმწიფო არის ხალხი და ხალხს საყოველთაო შეთანხმება კონსტიტუციის სახით 1995 წელს უკვე მიღებული აქვს კი ბატონო ბატონარბას თქვენ გინდოდათ რა ეს დამატება და ეს საკითხი მართლა ასე დგას იმიტომ რომ ეს შერიგების თემა ხო წამოწია სააკაშვილმა სწორედ იმიტომ რომ პირველ რიგში მათთვის ეს გულისხმობს და ამნისტიაც ახსენეს იქვე და ასე შემდეგ გულისხმობს იმას რომ სააკაშვილმა გამოვიდეს გარეთ ხო მელიამ პირდაპირ თქვა ხო არანაირი შერიგება არ იქნება სამ სააკაშვილი არ გამოვა გარეთ შესაბამისად ჯერ ის უნდა გამოვიდეს და ამაზე უნდა დაემყაროს მე რაღაც არ ვიცი ყველასთვის პატიება თუ შენდობა თუ შერიგება და ასე შემდეგ აი ეს როგორ წარმოგიდგენიათ ეს პროცესი რომ სააკაშვილი გამოვიდეს გარეთ ამ პირობებში პირველ რიგში გეტყვით რომ მე მომხრე ვარ დიალოგის საუბრის წინა პირობების გარეშე აი ეს საუბარი რომ იცი რა შენ სანამ არ საჯაროდ და საქვეყნოდ გაეროს ტრიბუნიდან არ იტყვი ბოდის ყველაფრის გამო რაც ჩაგიდენია მანამ არ დაგელაპარაკები სანამ თავით არ დადგები არ დაგელაპარაკები და ასევე მეორე მხარე ვთქვა თუ განაცხადებს რომ სანამ მიხეილ სააკაშვილი არ იქნება გარეთ ჩვენ არაფერზე არ ვისაუბრებ მიმაჩნია რომ ეს მიდგომა თავის თავში უკვე აფერხებს მსჯელობას დიალოგს და მე გითხარით გავიმეორებ მიხეილ სააკაშვილისგან სხვათა შორის მე არ გამიგია არ ვიცი თქვენ რას ეყნობით თუ სწორად მივხვდით ნიკა მელიას განცხადებას ვახმარ ხო ნიკა მელიას განცხადება მე ვსაუბრობ თავად მიხეილ სააკაშვილზე რომელმაც სხვათა შორის ისიც კი თქვა რომ თუ კი პრეზიდენტთან შეხვედრა იქნება იცოდეს რომ მე მას არ ვთხოვ შეწყალებას ალბათ თქვენ ამას ნახავდით ახლა მოდით უფრო არსებით საკითხზე ვისაუბროთ უფრო არსებითი არის ის რომ ჩვენ უნდა მოახერხოთ გააზრება პოლიტიკური პროცესის მონაწილეებმა გააზრება იმისა, რომ რეალურად საქართველოს დგას უფსკრულის პირას. ჩემთვის ეს ასეა. ეს ვიკითხე, რომ ამ ორი პარტიის პირობებში, რომლებიც ერთმანეთს როგორც ტრებს აღიქვამენ, ხო? ნაციონალიზმს და ქართლოსნებს გულისხმობ. ეს როგორ წარმოგიდგენია? წარმომიდგენია. ეს ერთი პარტიის ლიდერი როცა მე წარმომიდგენია. ახლავე გეტყვით. ზაობას თუ ხედავთ რომელი მიმხრივ. აი ახლა უფრო კონკრეტულად გეტყვით მაგალითად. ამდენის თქმის საშუალება არ ქონდა პარლამენტში 4 წუთიანი რეგლამენტია და თქვენ აგერ 8 წუთი მომეცით თითქმის უკვე ვსაუბრობ. აი მე გეტყვით რა ვერ თქვი იქ. მე მაგალითად იმის მომხრე ვარ რომ ორივე მხრიდან
თუ კი თქვენ ამ ორ პარტიაზე საუბრობთ, თუმცა სპექტრი ფართოა და ბევრი სხვა არის. ხო, მაგრამ თავად პოლარიზაციას ისინი იქმნიან. აი, მე ასე ვიტყოდი. თუ ჩვენ შევთანხმდებოდით, რომ ამ ორი პარტიის მხრიდან ვინც ვერ იკავებს თავს, აი ვისაც არ შეუძლია ისაუბროს ისე, რომ არ გალანძღოს, რომ არ დააყენოს კატეგორიული რაღაც წინაპირობა, საერთოდ რომ ვერ გაემიჯნოს თავის თავში კატეგორიულ აზროვნებას. ამ ადამიანებმა ცოტა ხანი, ერთი კვირა, 10 დღე, 3 კვირა თავი შეიკავონ, ცოტა ხანი, მე ასე ვიტყოდი, გადაჭარბების გარეშე, ცოტა ხანი მიცენ ასპარეზის ხვებს, ვისაც აქვს უნარი, სურვილი და შეიძლება სურვილი თავიდან არ კონდეს, მაგრამ აცნობიერებდეს იმას, რას ნიშნავს დღეს ეს მონდომება, ეს ძალისხმევა საქართველოსთვის. მე ვთქვი იქ ხდომათა დარბაზში და გავიმეორებ, თუ კი ვინმე იქ ძულს და მე ამას არ გამოვრიცხავ, ეს ტრაგედიაა თავისთავად, ადამიანი არ უნდა ზულდეს, მაგრამ თქვა თუნდაც ზულდეს, მეგობრებო, ჩვენ საქართველოს ხათრით შევძლოთ ამ დიალოგის დაწყება. აი ამას ვამბობ და თუ ეს გაცნობიერებული არ გვაქვს ბატონო მერაბ, გასაგებია მაშინ არაფერი არ გამოვა. მე ილუზია არ მაქვს, თუ ამაზე ვერ შევთანხმდებით, რომ რაღაც წმინდა ხომ უნდა იყოს, არა? და ჩემთვის ეს წმინდა და ეს სიწმინდე დღეს არის საქართველოს რეალური მომავალი, რომელიც ისეთი საფრთხის წინაშეა. პირდაპირ გეტყვით, რომ აი დილას რომ ვიწყებ ანალიზით დასავლური მედიის ძირითადად ვინც პოლიტიკას აშუქებს, ხვდები რომ ჩვენ ვართ ბეწვის ხიდზე, ჩვენც უკრაინაც არავინ არ იცის რა წუთში მოისურვებს რუსეთი, რომ საქართველოს კვლავ დაარტყას. აქ შეიძლება 2008 წლის ომი კი არ გამეორდეს 8 აგვისტოს. არა, აქ სხვა რამეზეა საუბარი. და ეს სხვა რამე თუ იპოვის დასაყრდენ საქართველოში და ჩვენ თუ არ ვიქნებით ერთიანი და მტკიცე, აი ამ წინააღმდეგობის ფრონტს თუ მტკიცეთ არ გავშლით, მაშინ მე არ გამოვრიცხავ, რომ დასავლეთსაც გაუჩნდეს ეს ფიქრი, რომ თქვენ თუ არ გინდათ საკუთარი თავის დაცვა ამ აგრესიისგან, ჩვენ რა გავაკეთოთ თქვენს მაგივრად. სწორედ ამიტომ გვმართებს შეთანხმება ამ პირველ რიგში საგარეო ვექტორი, ანუ რუსეთისგან თავის დახსნა და მოთხოვნა იმის, რომ ნებისმიერი გზით დაჩქარდეს საქართველოს და უკრაინის ნატოში ინტეგრაცია. თუნდაც მცირე ნაბიჯებით, მაგრამ ეს იყოს პროცესი. და მეორე, გავიმეორებ, შევთანხმდეთ იმაზე, რომ არა ბატონმა ირაკლი კობახიძემ, ან ნიკა მელიამ, ან ნებისმიერმა სხვა ახვლედიანმა, მერაბ მეტრეველმა, თქვა თქვენ რო პოლიტიკოსი იყოთ, გადაწყვიტოს, რომ აი თქვენ ხელისუფლებაში შეიძლება იყოთ 3 წელი. ან ხვალვე უნდა წახვიდეთ. მე აი ეს აზრი გავავითარებ დღეს. ხელისუფლება არა, კობახიძე ახლა ითხოვს პოლიტიკიდან წასვლას. აბადეთ ეს გადაწყვიტოს, როგორც თქვენ ხომ მითხარით, კონსტიტუციის მიხედვით საქართველოს საზოგადოებამ, მოქალაქეთა ერთობამ, ოღონდ შესაბამისი სამართლებრივი პროცედურებით. ამაზე თუ შევთანხმდებით, ნიშნავს იმას, რომ მაშინ გვიყვარს ერთმანეთი თუ გძულს, ეს კი არ იქნება აქტუალური. არამედ აქტუალური იქნება ის, რომ ჩვენ ნელ-ნელა თანდათან დავამკვიდრებთ ახალ ტრადიციას საქართველოში, როდესაც გამარჯვების და დამარცხების კულტურას ექნება მნიშვნელობა. ხვდებით, კულტურა აქ გადამწყვეტე სიტყვა, რომ გაიმარჯვე, კონდეს საკმარისი კულტურა იმის, რომ ეს გამარჯვება შეარგო ქვეყანას და არა შენს თავს. აი ეს მნიშვნელოვანია. ზოგი იმარჯვებს და საკუთარ თავს არგებს, საკუთარ კომფორტს, საკუთარ მეს, საკუთარ ინტერესს, საკუთარ ამბიციას და გამარჯვება მაშინ არის ღირსეული ნებისმიერი პოლიტიკური პარტიისა, როცა შენ ამ გამარჯვებას უძღვნის შენს ქვეყანას. დამარცხდი? რას ნიშნავს დამარცხება? ეს ნიშნავს მხოლოდ იმას, რომ შენ დროებით ხარ ჩვენ ხო ვერ თანხმდებით ამ შემთხვევაში ფუნდამენტურ საკითხებზე, ხო? უბრალოდ ეს ორი პარტია ვერ თანხმდება. პოლიტიკური როგორია ბატონო მერაბ? კი ბატონო. დამარცხებულს არაფერი, გამარჯვებულს ყველაფერი. ეს არის ტრაგედია. ეს ორი პარტია ხო ვერ თანხმდება ფუნდამენტურად. რას თავარია ხელისუფლება არ თანხმდება. მაგალითად იმ თემებს, რასაც თქვენ აყენებთ ხო? კი ბატონო, მაგრამ აყენებთ რომ ამბობთ რომ სამართლიანად არ ტარდება არჩევნები და ამიტომ უნდა ჩატარდეს სამართლიანად. სასამართლო არ არის სამართლიანი და ამიტომ რეფორმა უნდა ჩატარდეს და ხელისუფლება ამას ყველაფერს არ აღიარებს. ხელისუფლება ამბობს რომ პირიქით არჩევნები სამართლიანად ტარდება, სასამართლოც სამართლიანი გვაქვს. და მე რა ხდება? ის ამბიცებს რომ ეს ყველაფერი არსებობს. ორივე პარტიამ უნდა იცოდეს, ერთმაც და მეორემაც,
რომ თქვენ გექნებათ ეს ნასწავლი უმაღლეს სასწავლებელში თუ საშუალო თუ საჯარო გაქვთ დამთავრებული არ ვიცი თქვენ დროს რა იყო სკოლაში ასეთი არსებობს ლოგიკური წრეები ერთი მეორეს მოიცავს უნდა იცოდეს ორივემ ერთი რამ არც ქართული ოცნება არც ნაციონალური მოძრაობა არც ცალ-ცალკე არც ერთად არ არის საქართველოზე მეტი აი ეს უნდა გავაცნობიეროთ და უნდა გავიგოთ რომ ასე არ შეიძლება ასე არ შეიძლება უბრალოდ მე ამას ვამბობ იმიტომ რომ დავასრულოთ უპირველესად ჩვენ შევძლოთ რომ ვაკონტროლოთ ჩვენი ენა ჩვენი მეტყველება ჩვენი ფიქრი რას ვამბობთ გავიაზროთ ეს პასუხისმგებლობა რასთან გვაქვს საქმე შეიძლება ერთმანეთი გვიყვარდეს ან არ გვიყვარდეს აქ ამაზე არ არის მაგრამ პატის ვცემდეთ ისე კი მნიშვნელოვანია აი დღეს მე ვერ დამისახელებ თქვენ ქართულ ოცნებაში ვერც ერთ ადამიანს ვერც ხელმძღვანელს პარლამენტში ხომ არის რამდენი დეპუტატია ვერც ერთს ვისთანაც მე ვერ შევძლებდი საუბარს არ მინდა არავითარი წინაპირობა აი თუ კი საუბარი არის ამ ფუნდამენტურ საკითხებზე მე მზად ვარ რომ იქეთ ვეახლო არ ვეტყვი რომ აქ მოხვდი იქ სადაც იტყვიან ამიტომ რატო ვამბობ იცი ამას იმიტომ ბატონო მერაბ რომ არ არის საჭირო ეს ამბიცია ეს ეგოიზმიც რაღაც თვალსაზრისით ამან დაღუპას აი რომ ეს ეგოიზმი ეს ამბიცია რომ არ ყოფილიყო გარწმუნებთ რომ 91-ის 22 დეკემბერს არ მოხდებოდა რაც მოხდა ზვიად გამსახურდიაზე დღეს თქვი ცოტა ისეთი თემაა მესმის საფრთხილო მაგრამ რატომ გონიათ თუნდაც გამსახურდიას მომხრეებს რომ ზვიადი იყო უშეცდომო არ იყო მაგრამ ზვიად გამსახურდიას უნდა მისცემოდა დრო რომ დაესრულებინა თავისი ის ერთი ვადა და მე გვენახარ რა და როგორ ყოფილიყო და რამდენიმე თვეში დასრულდა უკანონოდ უსამართლოდ დღეს მონაწილე იყო იმ პროცესის ვინმე თუ არ იყო ყველამ უნდა გავაცნობიეროთ რომ ეს იყო დიდი შეცდომა გასაგებია და არ გადიმეოროთ ასეთი შეცდომები იურისტი ხართ კი ბატონო არა თქვენ არ გეუბნებით ანას მიმართავ თქვენ ახართ იურისტი ანას მიმართავ ამ შემთხვევაში თქვენ იურისტი ხართ და მაინტერესებს როცა აქ საუბარი არის სააკაშვილის თემაზე და ნუ მე დარწმუნებული ვარ რომ ვერანაირი თანხმობა ვერ მოხდება სანამ ეს თემა არ გადაწყვება იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ ერთი ხელით სააკაშვილი საუბრობდა შერიგებაზე და მე დაგეგმეს აგერ მის დაბადების დღეს აქცია მისმა პარტიამ და მეორე განცხადება გაავრცელა სადაც მკვლელები ეძახა ხელისუფლებას და თქვა რომ ვერანაირი კომენტარებით ვერაფერს ვერ გავხვდებით სწორედ ქუჩიდან და ესე დარაზმულად უნდა გავაკეთოთ ყველაფერი მაინტერესებს აი ამ სიტუაციაში გამოსავალი რა გგონიათ როცა ერთი მხარე ამბობს რომ სასამართლო არ არის სამართლიანი და ვერ ვენდობით და მეორე მხარე ამბობს რომ სააკაშვილი არის დამნაშავე და ის ციხეში უნდა იჯდეს თქვენ ერთად ხედავთ აქ ამას პირველი ხა შეთანხმების ნაწილთან დაკავშირებით მე რა პრინციპში ავხსენი ჩვენი გუნდის პოზიცია უბრალოდ ერთ რაღაცას დავამატებდი ამ ორ პარტიას ისიც არ შეუძლია რომ საკრებულოების დონეზე მუნიციპალიტეტებში ერთმა კიდაზე დასხნე და ღია და გამჭვირვალე საზოგადოებისთვის ძალიან ესე ვთქვათ გულახდილად ელემენტარულად მუნიციპალიტეტის პრობლემებზე შეთანხმდნენ ხო ანუ აღარ მაქვს საუბარი კიდევ ერთხელ ვამბობ საყოველთაო პოლიტიკურ საკითხებზე ამ ყველაფერში მე რა ასევე აუცილებელია ძალიან მინდა რომ აღნიშნო ყველაზე დიდი პრობლემა ჩემთვის არის ის რომ აი უკვე რამდენიმე დღეა ვსაუბრობთ რაღაცა გაურკვეველ შერიგებაზე და ადამიანი ამ ყველაფრის ფონზე არის სულად დაკარგული ადამიანი რომელსაც აქვს ძალიან ბევრი სოციალური პრობლემა ადამიანი რომელსაც აქვს ძალიან ბევრი ეკონომიკური პრობლემა პანდემია რომელიც ნუ დღის განმავლობაში 24 საათის განმავლობაში ათეულობით ჩვენი მოქალაქის სიცოცხლეს გვართმევს და კიდევ ერთხელ ვამბობ მიხეილ სააკაშვილი თუნდაც ციხიდან ახერხებს იმას რომ მთელი ეს პოლიტიკური წესრიგი კი ბატონო და მე პარალელურად ჩვენი მოქალაქეები ხედავენ რა ხდება თუნდაც პარლამენტში ხო ანუ პარლამენტში ძირთად შემთხვევაში ხდება იმის შედარება ვინ ვისზე უარესია ის კი არა რომ მე უკეთესი ვარ და მე ასეთი გეგმა მაქვს არამედ ვინ ვისზე ნაკლებად უარესია ან მეტად უარესი არის თქვენ წერან სასამართლო სისტემა ახსენეთ და მკითხეთ გამოსავალი რა არის გამოსავალი არის ბუნებრივია საქმეზე ორიენტირებული პოლიტიკა და შინაარსიანი დებატები და არა კიდევ ერთხელ მოფიმს მტკიცება ვინ ვისზე უარესია სასამართლოსთან დაკავშირებით მაგალითად დღეს მოგეხსენებათ სამშაბათ სასესიო კვირაში სამშაბათი დღე არის პოლიტიკური განცხადებების დღე და
საგარეო ურთიერთობების კომიტეტის თავმჯდომარე პოლიტიკურ განცხადებების დროს ესე ძალიან თამამად და ამაყად თქვა, რომ სასამართლო ხელისუფლებასთან დაკავშირებით კონკრეტული ინიციატივები ოპოზიციის მხრიდან არ არის და ისმენ თითქოს მხოლოდ კრიტიკას და შეუძლებელი იყო, რომ ამისთვის წინააღმდეგობა არ გამეწია და ტრიბუნაც გამოვიყენე ამისთვის და თქვენს ეთერსაც გამოვიყენებ, ეს განცხადება უბრალოდ ოცნების მხრიდან არის ტყუილი. იმიტომ რომ ეს პრობლემები, რომელიც სასამართლო ხელისუფლებაში არსებობს, ამ პრობლემებს რა თქმა უნდა აქვს თავისი გამოსავალი და ეს გამოსავალი ჩვენ შევთავაზეთ ჯერ კიდევ ივლისის თვეში და წარუდგინეთ საქართველოს პარლამენტის ინიციატივის სახით, რომელიც უკავშირდებოდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, ესე ვთქვათ, კონცენტრირებული ძალაუფლების დაბალანსებას. პრობლემები არის ძალიან ბევრი, მაგრამ ამ პრობლემებს აქვს თავისი გამოსავალი და იმის ნაცვლად, რომ ვიღაცამ ილაპარაკოს ქუჩაში აქციებზე, იმის ნაცვლად, რომ ვიღაცამ დაამტკიცოს, ვინ ვიღაცაზე უარესი არის თუ არ არის, მთავარი არის ის პრობლემები, რაც დღეს გვაქვს, ამისი გამოსავალი რა არის, ამაზე იყოს მსჯელობა და ეს გამოსავალი მე რა თქმა უნდა არსებობს. უბრალოდ პარლამენტსაც რო შეხედავთ სამწუხაროდ ოპოზიციის მხარე, ანუ აქეთ ესე ვთქვათ, სავარძლები ოპოზიციის არის ფაქტობრივად ნახევარზე მეტად ცარიელი. რატო? მაშინ, როდესაც ფაქტობრივად 66 დეპუტატი არის წარმოდგენილი ოპოზიციის მხრიდან, წარმოუდგენელი ადამიანებმა ხალხმა მოგანიჭა სამხელა ძალაუფლება და ამას არ იყენებდა. წარმოუდგენელი არის ჩემთვის ეს. ხო, კი ბატონო, ამ ფონზე ვამბობ, მე ამ შემთხვევაში კონკრეტული საკითხი მაქვს. კიდევ ერთხელ ვიმეორებ. მე მესმის, რომ ყველა თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს თემა სამართლიანი არჩევნებიც, თავისუფალ სასამართლოს, ეს თემები 30 წელია დგას. ანუ ჯერ ვერ გადავწყვეტეთ ეს თემები და მგონი კიდევ ასე მალე მოვახერხოთ ამის გადაწყვეტა. დღეს კრიზისი რაც ქმნის, არის სწორედ ეს საკითხი, სააკაშვილი ციხეში. და მისი პარტიის განცხადებები გითხარით, ხო? ისინი არ გაჩერდებიან, სანამ ის ადამიანი იქნება ციხეში. აი აქ რა გამოსავალი შეგიძლიათ, რომ შემოგთავაზოთ. რა უნდა გაკეთდეს? მაგალითად, ოპოზიციონერი დეპუტატების რაღაც ნაწილი ამბობენ, რომ რაღაც საყოველთაო ამნისტია უნდა გამოცხადდეს, ანუ ყველაფერი აპატიოს, ანუ საყოველთაო ამნისტიაში რა იგულისხმება ის, რომ არც ამ ძველი ხელისუფლების წარმომადგენლები დაიშჯებიან, არც ქართული ოცნების ალბათ ეს იგულისხმება, თუ კონკრეტულად ვერ ვათქვევინებ ერთ-ერთს, ანუ მე შენ არ დაგჭი, შენ მე არ დამსაჯო, ამაზე შევთანხმდეთ და ამას ეძახიან, რომ პოლიტიკური დევნა დასრულდეს ამ ქვეყანაში. აი ეს წარმოგიდგენიათ თუ რამე სხვანაირად? საყოველთაო ამნისტია ჯერ ერთი მორალურად სწორი არ არის ყველაფერს რო თავი დავანებოთ და რას ნიშნავს ამნისტიის გამოცხადება, ანუ პოლიტიკოსობა მერაბ და თანამდებობაზე ყოფნა არ ნიშნავს ინდულგენციას. არ აქვს მნიშვნელობა დანაშაული ვინ ჩაიდინა, კანონი ყველასთვის უნდა იყოს კანონი და ეს გვიწერია ჩვენს თავარ ეროვნულ შეთანხმებაში, რასაც ქვია კონსტიტუცია და ეს უნდა ახსოვდეს როგორც ყოფილ ხელისუფალს, ისე ახლანდელ ხელისუფლებას და რატო არის სხვათაშორის მნიშვნელოვანი, რომ პრეცედენტი შეიქმნას ამ ქვეყანაში, რომ პოლიტიკური თანამდებობის პირებმა პასუხი აგონ კანონის სრული დაცვით. იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ამას აქვს ესე ვთქვათ რეაგირებითი ხასიათი, ამას აქვს პრევენციული ხასიათიც მერაბ. მათ შორის დღევანდელმა ხელისუფლებამ უნდა იცოდეს, რომ დიახ, როდესაც კანონს არ ღვევ, ამას თავისი სამართლებრივი და ლოგიკური გაგრძელება აქვს. შესაბამისად, ახლა რაღაცა გაურკვეველ საყოველთაო ამნისტიაზე საუბარი ჩემთვის როგორც პოლიტიკოსისთვისაც, როგორც პარლამენტის წევრისთვისაც, როგორც იურისტისთვისაც, როგორც რიგითი მოქალაქე ანა ბუჩუკურისთვის არის კატეგორიულად მიუღებელი. რაც შეეხება გამოსავალს, კიდევ ერთხელ ვამბობ, გამოსავალი არის ის, რომ პოლიტიკოსებმა, მათ შორის პარლამენტარებმა გაისიგრძე განონ, რომ ეს ტრიბუნა ჩვენ გვაქვს საქმის გასაკეთებლად და არა რაღაცა ქუჩაში საყოველთაო ამნისტია არის მიუღებელი ამბობთ, რომ ანუ ამას გულისხმობს, რომ სააკაშვილი როგორც ზის, ისე უნდა იჯდეს, ხო, ციხეში ამას გულისხმობს. სააკაშვილთან დაკავშირებით მე ჩვენი გუნდის პოზიცია პრინციპში თავიდან დაკავების მომენტიდან ცნობილი იყო. თქვენ იცით, რომ სააკაშვილის მიმართ ურსაქმეზე უკვე გამოტანილია განაჩენი, ერთ-ერთი საქმის მთავარი მტკიცებულება თუ შეიძლება ასე უწოდოთ, არის სტრასბურგის გადაწყვეტილება, სადაც დეტალურად არის აღწერილი პრეზიდენტის, მაშინდელი პრეზიდენტის როლი გიგულიანის საქმეში და რა თქმა უნდა ეს თქვა ძალაში შესული გადაწყვეტილება არის აღსასრულებელი და მეორე მხრივ ქართული ოცნების პირდაპირ ვალდებულება არის რომ ეს სასამართლო გადაწყვეტილებები აღასრულოს იმგვარად რომ არანაირი კითხვის ნიშანი არ გაჩნდეს. კიდევ ერთხელ ვამბობ, ამ გადაწყვეტილებების აღსრულებას გარდა იმისა, რომ ძალიან დიდი რაოდენობა მოქალაქეებს ელოდება, აქვს პრევენციული ძალა.
თქვენ. მიუხედავად იმისა, რომ ამბობენ, რომ სასამართლო არ არის სამართლიანი კი დამოკიდებული. ბატონო, ამაზე უკვე გითხარით, ჩვენი პოზიცია აქ მთავარი არის, რომ აღსრულება მოხდეს ყოველგვარი კითხვის ნიშნის გარეშე და ეს არის, რა თქმა უნდა, ქართული ოცნების ვალდებულება და პასუხისმგებლობა. სხვა შორის აი ერთს გავიხსენებ და მაყურებლისთვის უფრო ცხადი გახდება, რას გულისხმობ. მიხეილ სააკაშვილის დაკავებიდან მალევე პრემიერ ღარიბაშვილმა ძალიან უცნაური განაცხადი გააკეთა, რომ თუ წესრიგად არ მოიქცევა დავუმატებთ, ანუ გარდა იმისა, რომ ეს უხერხულია პრემიერ-მინისტრისგან ასეთი განცხადებების მოსმენა, ვისაც არ უნდა ეხებოდეს, ამას თავისი იურიდიული დატვირთაც აქვს. ხო ასე, ანუ ფაქტობრივად ერთგვარი მტკიცებულება აჩუქა სააკაშვილის ადვოკატებს სტრასბურგში წასაღებად და რა თქმა უნდა ქართულმა ოცნებამ, მათ შორის პრემიერმა უნდა გაითვალისწინონ, რომ ასეთ განცხადებებს მე სამწუხაროდ ქვეყნისთვის დამაზიანებელი შედეგები მოაქვს ხოლმე. და მიუხედავად ამისა არ თulit რომ ის პოლიტპატიმარია. მე რა მოდი ასე ვთქვათ, პოლიტიკური ინტერესი ამ საქმის მიმართ რა თქმა უნდა არსებობს, ორივე მხარეს აქვს ნაცმოძრაობასაც და ქართულ ოცნებასაც, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, გადაწყვეტილებები, რომელიც აღლაში არის შესული, უნდა აღსრულდეს. კი ბატონო, თქვენი პოზიცია კი არ ვიზიარებ რა თქმა უნდა ეს მოსაზრებას. იჯდეს უნდა 6 წელი, როგორც მირჩევ. პირველესად გეტყვით, რომ გამიხარდებოდა ძალიან თუ მიხეილ სააკაშვილს შეიწყალებდა პრეზიდენტი ზურაბიშვილი. ეს ერთი. მეორე, პოლიტიკური შემადგენელი ამ საქმეში ჩემთვის არის ცხადი და სხვათა შორის მიხეილ სააკაშვილის სასამართლო პროცესზე არაერთ გზის გამოსვლამ ეს კიდევ უფრო ცხადყო და დაადასტურა. მესამე და ყველაზე ფუნდამენტური მთავარი, ჩვენ უნდა დავუშვათ, რომ სააკაშვილი შეიძლება მართლაც დამნაშავეა, მაგრამ ვინ გადაწყვიტოს ეს? აი ხა ყბადაღებულია ვამბობთ, მურუსიძის სასამართლო, ასაგებია, ვისი სასამართლოა ეს? იმ დროიდან მოყოლებული სასამართლო, მაგრამ დღეს ეს კვლავ ის და კიდევ უფრო მახინჯი ფორმის თუ შეფერილობის სასამართლო ხელისუფლებაა. ამიტომაც საზოგადოების დიდ ნაწილს, საკმაოდ დიდ ნაწილს, ჩემი ჩათვლით, არ აქვს ნდობა ამ სასამართლოს მიმართ. და ჩვენ ვამბობთ, რომ არა ის რომ სააკაშვილი ხვალვე იყოს გათავისუფლებული, არამედ ის და ამას ამბობს თავად სააკაშვილიც. აი მისი გონიერება სწორედ ესაა, რომ ის ამბობს, რომ გამსაჯოს სამართლიანმა სასამართლომ. ხო, მაგრამ როდის და როგორ? ხო, მაგრამ როდის და როგორ? სწორედ აი აქ არის კავშირი ბატონო მერაბ პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის ინიციატივასთან, სხვათა შორის კავშირი, პირდაპირ კავშირი ჩემს და სხვათა გამოსვლებთან, იმიტომ რომ თუ ჩვენ დავიწყებთ მოძრაობას, აქ ხომ საუბარი იმაზე არის, რომ ხვალ დილით შედგეს რაღაც შერიგების დიდი საყოველთაო აქტი, ვერ მოხდება. მაგრამ მოძრაობა რომ დაიწყოს იმ მიმართულებით, რომ ვთქვათ, პირველი, მოდით გამოვრიცხოთ ზიზღის ენა. მეორე, მოდით გადავწყვიტოთ, რომ ორი საკითხი არის ფუნდამენტური და მიუხედავად ნებისმიერი ჩვენი პარტიული პოლიტიკური შეფერილობისა, აქ უნდა შევთანხმდეთ. ეს უნდა იყოს ფაქტობრივად ახალი კონსტიტუცია საქართველოსთვის. ეს არის რა? საქართველოს დასავლური ვექტორი და მეორე პირდაპირ კავშირშია პირველთან საქართველოს ქართული სახელმწიფოს სამართლებრივი განვითარება. აი თუ ეს ორი იქნება, ჩათვალეთ რომ მიხეილ სააკაშვილი იქ მყოფიც კი სადაც დღეს არის, უკვე იქნება ბედნიერი. მე გეუბნებით ამას სრული პასუხისმგებლობით. მე ცოტა ეჭვმება რა. თქვენ გეპარებათ ეჭვით, თქვენი აზრი გაქვთ და მე გეტყვით რომ ადამიანი ხარ ბედნიერი მაშინ, როდესაც იცი რომ არის გარემო სამართლიანი. ყველა რევოლუციის, ყველა გადატრიალების, ყველა მსოფლიო თუ საქვეყნო უბედურების თავი ყოველთვის იყო მაინც უსამართლობა. აი, რასაც ვერ შეეგუება ჩვენი საზოგადოება, მე მჯერა ამის, ეს არის უსამართლობა და უსამართლობის დაძლევის საშუალება ჩემი დაკვირვებით სალომე ზურაბიშვილის ინიციატივა. სწორედ ამიტომ მივესალმები მას და ამიტომაც სვამ კითხვას, ნუ თუ მოიძებნება ვინმე, რაც არ უნდა პარტიულ პოლიტიკური ინტერესით იყოს მოცული. აი მაგალითად ამაზე უარს იკითხავს. ქალბატონმა ამა გაიხსენა საკრებულოს თემები და მან თქვა რომ ჩვენ შევთავაზეთ საკრებულოში ამ ორ პარტიას შეთანხმება რაღაც თემებზე და არც არაფერი შედეგი აქედან ვერ მივიდა. ბატონო მერაბ, გააჩნია რა თემებზეა საუბარი. ახლა მე როგორც ბათუმელი გეტყვით, თქვენ ბათუმელს გეტყვით რომ საქართველოს მასშტაბით სხვაგანაც, მაგრამ აი ბათუმში განსაკუთრებით ჩვენ მქონდა უნიკალური შანსი. აი ქართულ ოცნებას ჰქონდა უპირველესად უნიკალური შანსი, რომ
ყოფილიყო ცენტრალურ ხელისუფლებაში და ბათუმში ყოლოდა ოპოზიციური მმართველობა. თან ასეთი მმართველობა წარმოიდგინეთ, სახელებით და გვარებით რომ ვთქვათ, ერთი მხრივ რა ადამიანები გამორჩეული, ყველა თვალსაზრისით გამორჩეული, მათ შორის ვინც წარსულში იყო შესაძლოა რაღაც პრობლემებში, შეცდომებში, ამ შეცდომებზე ჭკუანასწავლი. და ამ დროს შენ გინდა რომ ყველაფერი ბოლომდე ჩაიჯიბო. აი რა არის ახლა ეს გონიერებასთან ამას საერთო აქვს. მე რომ ყოფილიყავი მრჩეველი, უფასო კონსულტანტი ქართული ოცნების ვეტყოდი რომ ხალხო დათმეთ ის რაც დასათმობია. ეს თქვენთვის არის კარგი. წარმოიდგინეთ გერმანია ხა მე კი არ ვადარებ საქართველოს, მაგრამ კანცლერი არის ერთი დღეს არჩეული, საგარეო საქმეთა მინისტრი არის სხვა პარტიის და საერთოდ სხვა იდეოლოგიის, კანცლერის მოადგილე მესამე აზრისაა. იქ ერთ მიწას მართავს ერთი პარტია, რამე აკლდება კი არა, აკლდება. აი ეს არის თანამედროვე სახელმწიფოებრივი პოლიტიკური საერო ტერმინოლოგიით ბედნიერება. ბედნიერება ისაა, რომ ამ მრავალფეროვნებაში, ამ განსხვავებულობაში არის კონტროლი, არის დაზღვევა შეცდომებისგან და რაც თავარია თქვენ საუბრობდით სოციალურ პრობლემებზე და გაჭირვებაზე, გეთანხმებით, აი ამ გაჭირვების დაძლევა არის. თორე ჩვენ თუ ვიქნებით აი ასე როგორც ვართ, აი ესეთ დაპირისპირებაში, აი ესეთ ზიზღში მითხარით რა დაძლევს ამ გაჭირვებას. ვერც ვერაფერი. ქართული ოცნება დამოუკიდებლად ამას ვერ შეძლებს. ამას ჭირდება პასუხისმგებლობის გაზიარება. ეს შანსი რამდენიმე საკრებულოში იყო ეს ბათუმში და კიდევ რამდენიმე საკრებულოში სადაც გადამწყვეტი ხმა აქვს სწორედ გახარიას პარტიას. შვიდი იყო და ბათუმში აი ეს შეთანხმება რომ ვერ მოხდა, ვისი ბრალია ხელისუფლების ოპოზიციის ორივესი ერთად თუ თქვენი ბრალიც არის ამაში. გეტყვით, გულწრფელად რო გითხრათ, ბრალეულობით ორივეს ბრალია, მაგრამ მე რა კიდევ ერთხელ მომობ, როდესაც ხარ ხელისუფალი, რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა ყოველთვის უფრო მეტია. ხო? ანუ იმიტომ რომ ხელისუფლებაში ხარ, იმიტომ რომ უმრავლესობა ხარ და უმრავლესობა იღებს საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებას. მაგრამ უფრო ცხადი რო გავხადოთ მაყურებლისთვის, რა მოხდა და რა ხმები გქონდა ჩვენ, ხო და გვაქვს დღემდე. 7 მუნიციპალიტეტში ეგრეთ წოდებული გადამწყვეტი ხმები, ერთგვარი დამაბალანსებელი გასაღები ადგილობრივ მოსახლეობამ ასე გადაწყვიტა, რომ მოეცა ჩვენი გუნდისთვის. ბათუმი იყო ერთ-ერთი, ბატონი არმაზი საუბრობდა, ბათუმის შემთხვევაში, როდესაც არჩევნები დასრულდა, არჩევნების დასრულებისთანავე შედეგი დაიდო შემდეგნაირი, ქართულ ოცნებას ჰქონდა 16 ხმა და ოპოზიციას ჯამში ჰქონდა 19 ხმა. მერე რა მოხდა ქართულმა ოცნებამ? დაშინება მოსყიდვით და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ჩვენი წარმომადგენელი, ესე ვთქვათ, გადაიბირა და ერთი ადამიანი სამწუხაროდ გარდაიცვალა ნაციონალური მოძრაობიდან. საბოლოო ჯამში მივიღეთ აბსოლუტურად შეცვლილი რეალობა 17-17-ზე. და გადაწყვეტილების მიღება ფაქტობრივად გაჭედილია, შეუძლებელია, ხო? ვიღაცამ უნდა დათმოს. ოღონდ ეს დათმობა ჩემთვის ან თქვენთვის ან მერაბისთვის კი არ არის მნიშვნელოვანი. საკრებულოს ფუნქციონირებისთვის არის მნიშვნელოვანი და საკრებულოს ფუნქციონირება მნიშვნელოვანი არის ბათუმელებისთვის, ხო ასეა? დანარჩენ შემთხვევებში მარტვილი და რუსთავი. დანარჩენ შემთხვევებში თქვენ შესთავაზეთ. კი. თქვენი კანდიდატურა ნაციონალურ მოძრაობამ ამბობს, რომ ზადვართ მხარი დაუჭიროთ. ხო, ოღონდ ერთი არა თქვა და მეორე არის როგორ მოიქცა. ხო და რა მოხდა? ამას სანამ სხვა შეერთ ჩვენს კანდიდატურებს შეთავაზებდით, თქვენ გემახსოვრებათ, მაგრამ მაყურებელს მინდა გავახსენო, ჩვენ თქვით შემდეგი რაღაცა, რომ პირველ ორ ადგილზე გასული პარტიები დასხედით ღიად და გამჭვირვალეთ, ოღონდ და არა მაფიოზური წესებით, ღიად და გამჭვირვალეთ დასხედით, შეთანხმდით იმისთვის, რომ ფუნქციონირება დაიწყოს საკრებულოებმა, ესე ვთქვათ, განაწილდეს ძალაუფლება და რაზეც შეთანხმებით მე, როგორც გადამწყვეტი ხმების მქონე და დაბალანსებაზე ორიენტირებული პოლიტიკური ძალა, გამოყვებით და მხარს დაგიჭერთ. ამაზე იყო პასუხი დუმილი ორივე მხარისგან. მეორე შეთავაზება იყო, რომ რა კი პირველ შეთავაზებაზე არ წამოხვედით, ჩვენ კანდიდატებს გთავაზობთ, ოღონდ აქაც დაბალანსების პრინციპით, რომ ორივე მოადგილე იყოს ერთიც და მეორეც, იმიტომ რომ ეს ჩვენი გადაწყვეტილება კი არა, მოსახლეობის გადაწყვეტილება, ამაზეც კარგ ხნის განმავლობაში იყო დუმილი, მე გამობრძანდა ბატონი მელია თქვა, რომ ჩვენო დაუჭერთო მხარსო, თუმცა მეორე დღეს მოხდა ჩხოროწყუ. ჩხოროწყუმდა სხვათა შორის ჩვენ გეტყვით ჩხოროწყუში რა მოხდა, ჩხოროწყუმდა ძალიან საინტერესო შემთხვევა იყო მარტვილსა და რუსთავში. მარტვილის შემთხვევაში, სადაც ასევე გასაღები, გადამწყვეტი ხმები, მოდი ასე დავარქვათ, რომ მაყურებლისთვის უფრო გასაგები იყოს და მარტივად დასაქმელი. გქონდა დაყენებული იყო ჩვენი კანდიდატი თავმჯდომარეობის და იყო ქართული ოცნების კანდიდატი.
და სამწუხაროდ ევროპულმა სოციალისტებმა მხარი დაუჭირეს ქართული ოცნების კანდიდატს, მაშინ როდესაც იყო შანსი, რა თქმა უნდა, რომ ოპოზიციური ანუ ჩვენი კანდიდატისთვის მომხდარ იყო მხარის დაჭერა. და რუსთავის შემთხვევაში იყო, ასევე იყო ჩვენი კანდიდატი და ქართული ოცნების კანდიდატი და იქაც ნაცმოძრაობამ არ მიიღო ის გადაწყვეტილება, რაზეც მე შემდგომ ნიკა მელიას საუბრობდა. მიუხედავად მელიას ნათქვამს, მხარი ეს იყო მანამდე. ამის შემდეგ იყო მელიას განცხადება და შემდგომ ჩხოროწყუში რა მოხდა? ჩხოროწყუში ხმები იყო გადანაწილებული მანდატების შემდეგნაირად, 7 მანდატი ჰქონდა ჩვენ, 7 ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას, 1 ჰქონდა ლელოს და 12 ჰქონდა ქართულ ოცნებას. და ვერ იქნა არჩეული კანდიდატი, თავმჯდომარე დაყენებული იყო ჩვენი კანდიდატი და დაყენებული იყო ქართული ოცნების, თუმცა ქართული ოცნების ხმებში ერთი დამატებითი სასარგებლო ხმა იყო შესაბამისად ოპოზიციის მხრიდან. თუმცა ახლა ჩვენს ამ შემთხვევაში ჩვენსაც გამოვრიცხავთ, იმიტომ რომ ჩვენი კანდიდატი იყო დაყენებული. სხვათა შორის აი ამასთან დაკავშირებით თორმეტი ხმა ხო გამოდის ჯამში კი. კანდიდატს არ დაუჭირეს მხარი. მაგას ვამბობ ზუსტად. თქვა, მაგრამ არ შეასრულა გამოდის. ნუ ფაქტი არის, რომ რომელიღაცა ოპოზიციონერმა მხარი დაუჭირა ქართულ ოცნებას. თუმცა სხვათა შორის მაინც გადავრჩით იმ თვალსაზრისით, რომ 14 ხმა იყო საჭირო და 13 იყო ქართულ ოცნებამ, მაგრამ ნუ საბოლოო ჯამში პროცესი გვაჩვენებს და ეს იყო სხვათა შორის მერაბ თქვენს დეპარტამენტით ამასაც ვიტყვი ერთ-ერთი მიზეზი, რის გამოც ჩვენ დავაინიციირეთ ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ კანონში კოდექსში ცვლილება და მოვითხოვეთ დაჩქარებული წესით განხილვა, კერძოდ კენჭისყრები მუნიციპალიტეტში იყოს აბსოლუტურად ყველა კენჭისყრა იყოს ღია. ზოგადად დღეს ჩანაწერი არის ასეთი, რომ გეტყვით მივალ აქამდე. გეტყვით ახლა მივალ აქამდე, იმიტომ რომ ახსნა აუცილებელი არის მაყურებლისთვის. ზოგადად დღეს კანონში არის ჩანაწერი, რომ მუნიციპალიტეტში გადაწყვეტილებები მიიღება ღია კენჭისყრით, მაგრამ გამონაკლისს უშვებს, თუ კი ეს ეხება თანამდებობაზე დანიშნას, ან თანამდებობებიდან გათავისუფლებას, ან უნდობლობის გამოცხადებას, ამ შემთხვევაში დღევანდელი კანონმდებლობით კენჭისყრა არის ფარული. ფარულობა თქვენი რეაქციაც გასაგებია ჩემთვის, რა თქმა უნდა, ცუდი არ არის პირიქით, ანუ გარკვეულწილად ერთგვარ თავისუფლებას აძლევს დეპუტატს, მათ შორის ბატონი არმაზი დამეთანხმება ცალკეულ საკითხებზე, პარლამენტარებსაც კი გვაქვს ეს ფარულობა უზრუნველყოფილი, ყველაფერზე არ მარა ცალკეულ საკითხებზე, მაგრამ ნახეთ დღეს როგორ იყენებს ამას ოცნება ბოროტად, ანუ ოცნებას ხო შეუვია კანონის ბოროტად გამოყენება. ამ ფარულობას იყენებს საკრებულოების წევრთა უხეშად რო ვთქვათ, ხმების ყიდვა გაყიდვისთვის. როდესაც მიდის, ვერავინ ვერ გაიყიდა. საბოლოო ჯამში პრობლემა იცით რა არის? საბოლოო ჯამში იცით პრობლემა რა არის? მოსახლეობა იმსახურებს იცოდეს მის მიერ მხარდაჭერილმა დეპუტატმა რა გადაწყვეტილება მიიღო. გასაგებია. დავეთანხმები ალბათ. კი ბატონო, და თქვენთან კითხვა ბოლო ეს შეჯამებისკენ რომ წავიდეთ, რომ თქვენ გისმენთ ახლა და ეს დეტალები ძალიან მნიშვნელოვანია პროცედურული, მაგრამ არის ერთი მაგრამ. კარგი, დაასრულე და მე ერთი მაგრამ არის. მაგრამ არის ასეთი. მოდით ბათუმის მაგალითზე ვთქვათ ორი სიტყვით. მე დამჭირდება მართლაც წუთნახევარი და გეტყვით რომ აი ბათუმში რა დიდი ასარჩევი იყო პირდაპირ გეტყვით ნაციონალური მოძრაობა ჯერ არა კოალიციური მმართველობა. მე გთხოვთ რომ არ თქვათ ნაციონალური მოძრაობა. ბათუმში ჩვენ ხმა მივეცით ბათუმელებმა კოალიციურ მმართველობას და რეალურად გავიმარჯვეთ კიდეც. თქვენზე იყო დამოკიდებული საბოლოო ჯამში ეკნებოდა თუ არა ბათუმს კოალიციური მაპატიეთ, მე თქვენ გისმენთ. 17-17-ზე გაიყო შეცდომაში არის უბრალოდ მაყურებელ შეცდომაში. შეყავს მართლა ბატონო არმაზ 17-17-ზე არის ჩვენი წესი. წესი არის ასეთი ძვირფასო. კი ბატონო, დაგასრულებინებ და აუცილებლად მე უნდა ვთქვა. მე გთხოვთ, გაითვალისწინოთ. კი ბატონო, ბოდიშკი. თუნდაც ვამბობდე სისულელეს. არა, როგორ გამასულებინოთ? არა, ერთ. დავამატებ მე მერაბ თუ შეიძლება. მაპატიეთ, გავიმეორებ. კი ბატონო. ბატონო მერაბ, არსებობს ასეთი წესი. უნდა მოусმინო სისულელესაც კი, იმიტომ რომ მე შენ არ გაიმეორო ასეთი რა. არა, მე ეს არ მიკადრებია. არა, მე ამიტომ გეუბნებით რომ დამაცადეთ. მე ჩემს წუთნახევარში ჩავეტევი, მე თქვენ გისმენდით 6 წუთი. ახლა გეტყვით რომ როცა არჩევანია ერთფეროვნებას და მრავალფეროვნებას შორის, მით უფრო თუ მრავალფეროვნება ასეთი ფერებითაა წარმოდგენილი, აი ბათუმში რა კანდიდატები გვყავდა და გვყავს ჩვენ ამ კოალიციურ მმართველობაში. პირდაპირ აი დასანანია, რბილად ვამბობ, რომ ეს უნიკალური შანსი გაუშვა საქართველომ
ბათუმმა და სხვადასხვა თქვენმა პარტიამ შეიძლება ეკნა ამ პარტიას. უყოყმანოთ მე გეტყვით, ჩემს არს ვამბობ, აი რას ვიზამდი მე, უყოყმანოთ დაუჭერდი მხარს კოალიციურ მართლობას, იმიტომ რომ კოალიციური მართლობა ბათუმში, ზუგდიდში, 2-3 ადგილას, სადაც ეს გამოიძერწებოდა, ასე ხალხის ნებით, იქნებოდა პირდაპირ გეტყვით, იქნებოდა პოლიტიკური თვალსაზრისით ხსნა ამ კრიზისიდან გამოსავალი და ხსნა. იმიტომ რომ ჩვენ ვნახავდით ამ კოალიციური მართლობის რეალურ სიკეთეებს. ბოლოს და ბოლოს ქართული ოცნებას დარწმუნდებოდა, ნუ თუ ეს ასე იქბინება, ნუ თუ გიორგი კირთაძე, ირაკლი კუპრაძე, გენრი დოლიძე საქართველოს მტრები არიან და ესენი ახლა იქ შეთქმულებას მოაწყობენ. რას ამბობ, მეგობრებო? პირიქით, ხო, მაგრამ ერთი წევრი წაართვეს, როგორც თვითონაბობენ გადაიბირეს. მე რომ შემძლებოდა. შესაბამისად, რა შეიძლება ქნა? ან ქართული ოცნების როგორც გითხარით, კონსულტანტი ყოფილიყავი, ან თქვენი კონსულტანტი გეტყოდით, რომ არ გააკეთოთ ეს. არ გააკეთოთ, იმიტომ რომ აი წიგნი გაქვთ ალბათ წაკითხული ქალბატონი ლანა ღოღობერიძის ბოლო წიგნი საოცრება ვისთვის გალობს შაშვი. აი მე მინდა თქვენ გითხრათ, რომ ეს ამბავი იქ არის არაჩვეულებრივად აღწერილი, რომ არის სიბნელე, მაგრამ ყოველთვის არსებობს ერთი ფანჯარა. მაპატიეთ, არ მიწყინოთ. მაგრამ ეს ფანჯარა შეღებილი უნდა შევაღოთ. არ უნდა დავგმანოთ, არ უნდა დავხუროთ და აი ამ პოზიციით რომ ქართული ოცნება და ეს კოალიციური მართლობა ჩვენ ფაქტობრივად ასე გამოგივიდა თქვენ გაათანაბრეთ. აბა ბათუმელებს კითხეთ. აბა მე მკითხეთ როგორც ბათუმელს. რო დაასრულებთ მე გიპასუხებ. კარგით, გიპასუხებ. სხვა შეერს ბათუმთან დაკავშირებით რამოდენიმე ტელეარხმა არ დავასახელებ შეგნებულად, მაგრამ ისაც ჩვენ განსაკუთრებულად არ ვუყარვართ. გააკეთეს სიუჟეტები, რომ თითქოს ჩვენზე იყო დამოკიდებული ბათუმში გადაწყვეტილების მიღება და ეს არის უბრალოდ ტყუილი, იმიტომ რომ ბუდიშკი ხდით მართლა რომ წერან გაგაწყვეტინეთ, მაგრამ ამის თქმა მინდოდა რომ საბოლოო ჯამში ხმები დღეს ბათუმში არის 17-ზე ჩვენი ჩათვლით. ხვდებით ხო, რასაც ვამბობ? ანუ ჩვენი ჩათვლით არის 17-ზე და სხვათა შორის პირველ სხდომას ჩვენ ბათუმი იყო ერთადერთი შემთხვევა, როდესაც არ დავესწარით და რატო? ფარულობის გათვალისწინებით, რომ ჩვენები გამოვიდნენ სხდომიდან, რომ სპეკულაციები არ დაწყებული იყოს, სწორედ რომ აი გახარიას გუნდის წარმომადგენლებმა ქართულ ოცნებას დაუჭირეს მხარი. და ეს არის ის ფარულობა, რასაც ძალიან ბოროტად იყენებს ქართული ოცნება, ამაზე მაქვს საუბარი და ბათუმზე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 17-ზე არის დღემდე გაყოფილი ხმები, შესაბამისად ამ შემთხვევაში ჩვენ ვის დაუჭერთ, ანუ უბრალოდ ოპოზიციის ერთიანი საშუალება არ გქონდა რომ დაგვეჭირა კოალიციის აქ დაზუსტებისთვის თუ დაასრულეთ, დაზუსტებისთვის ორი რამ. პირველი, რატომ 17? იმიტომ რომ ნუგზარ ქუტყარაზე ცოცხალი აღარ არის. კი, მესმის ტრაგედია. წარმოიდგინეთ ახლა, წარმოიდგინეთ რა სახის ტრაგედიასთან გვაქვს საქმე, რომ ადამიანი მიიყვანო იმ მდგომარეობამდე, რომ მას გული გაუსკდეს. კარგი, დროებით აქ დავსვამ წერტილს და მეორე. თუნდაც 17-ზე იყოს ქალბატონო ანა, და თუნდაც 16-17-ზე იყოს, თუნდაც 1-27-ზე იყოს. აი სულ უმცირესობაში რომ ვიყო, მე დაუჭერ მხარს იმ უმცირესობას, თუ კი იქ სიმართლეა. და მე ვკითხულობ, როგორც ბათუმელი, როგორც ქართველი, როგორც მოქალაქე, მე ვკითხულობ, ნუ თუ შეიძლება ვინმესთვის არ იყოს უპირატესი, უკეთესი კოალიციური მართლობა ამ შემადგენლობით თან. ეს ხომ სანატრელია, ეს ხომ სანატრელი, ამაზე ჩვენ უნდა გვეოცნება, ეს მივიღეთ და ასეთი შანსი ვიმეორებ ჩვენ ხელიდან პრაქტიკულად გავუშვით. ეს არის ძალიან დასანანი. ეს არის დიდი შეცდომა პირდაპირ ვიტყვი, არა მხოლოდ თქვენი, არამედ საზოგადოებრივ შეცდომა, პირველ რიგში ქართული ოცნების შეცდომა, პირველ რიგში, იმიტომ რომ ქართული ოცნება უნდა შეეგუოს ერთ რამეს, ძვირფასო ბატონებო, რას უნდა შეეგუოს? ადრე თუ გვიან ქართული ოცნების კი არა, ნებისმიერი მართლობა სრულდება და უკეთესი რა არის? თუ ეს დასრულება იქნება უმტკივნეულო, ნორმალური, მეტნაკლებად კულტურული და კულტურულ დასრულებას ჭირდება ის, რომ შენ თანდათან მოახერხო და გაუყო ეს მართლობა იმ დოზით ოპონენტს, რა დოზითაც ამას შეგიკვეთავს საზოგადოება. და თუ კი შენ ამას არ აკეთებ, ეს ნიშნავს იმას, რომ აღარ ტოვებ სივრცეს კომპრომისისთვის და მე დავასრულებ და დაუბრუნდები თავარ სათქმელს, რომ სწორედ ამ კომპრომისზე
განვაახლეთ ახლა საუბარი და ამიტომ გავიმეორებ კიდევ ერთხელ იმაჩნია რომ პრეზიდენტ ზურაბიშვილის ინიციატივა არის დროული, საჭირო და ახლა მოდით ყველამ თქვათ გვინდა ეს თუ არ გვინდა. აი პირდაპირ ასეთ მე ჩავატარებდი გამოკითხვას პარლამენტში. მეგობრებო, კი ბატონო, მოგწონს პრეზიდენტი ზურაბიშვილი, არ მოგწონს, არ არის ეს მნიშვნელოვანი გადადე გვერდით. მოგწონს თუ არა ეს სურვილი, მისი ეს განზრახვა. მითხარი, მოგწონს თუ არ მოგწონს და თუ არ მოგწონს, რატომ გამაგებინე? რას ვერჩით საქართველოს გამაგებინეთ უბრალოდ? კი ბატონო. კარგით, პრინციპში გასაგებია თქვენი პოზიცია, უბრალოდ აქ ერთი კითხვა მინდოდა დამესვა, ანა ბუჩუკურმა მოიყვანა სწორედ საკრებულების მაგალითი, სადაც ვერ მოხერხდა ვერანაირ შეთანხმება ამ ორ პარტიას შორის. თუ ეს ამ შემთხვევაში ასე იქნება, ეს ორი პარტიას თავიანთი პირობები აქვთ. ერთს აქვს სააკაშვილის გამოშვება პირობად, მეორეს აქვს პირობა, რომ ვიღაცები წავიდნენ პოლიტიკიდან, რა ვიცი, დაახლოებით ასეთ პირობებს აყენებენ. ვერ მოხდა ამათი შეთანხმება. მე რა ხდება? ახლავე გეტყვით. ყველა მიცოდეს, ყველამ გაიგოს. შენ შეიძლება დღეს იყო ცხენზე ამხედრებული, მაგრამ იცოდე, შენ თუ პირობებით ელაპარაკები შენს ქვეყანას და შენს ხალხს, კისერს მოიტეხ. სულ ერთია. იქ ხარ, აქ ხარ, ასე რომ ახსოვდეთ ეს და გაითვალისწინეთ. სალომე ზურაბიშვილის ინიციატივა თუ ის ხორც შეისხამს, ამაში მიიღოს მონაწილეობა. ძალიან დიდი თუ არის მერაბ, ამიტომ ჯობია რომ ეს თუ დადგეს. და მე გაგცემთ ამაზე პასუხს, იმიტომ რომ ჩემთვის თავშივე როგორც ბევრი ვისაუბრეთ წერან წარმოუდგენელია. სალომეს ახლა აქვს. სლოჩერს ამაზე მინდოდა თქმა. მასთან ერთად ქალბატონ სალომეზე მინდოდა თქმა, პრინციპში პრეზიდენტისგან წამოსვლა ამ იდეის ჩემთვის გაუგებარი ნამდვილად არ არის, important რომ კონსტიტუციურად მას ერთგვარი არბიტრის როლი აქვს. და ამ როლს ცდილობს რომ შეასრულოს. კიდევ ერთხელ თუნდაც კონსტრუქციული როლი. კიდევ ერთხელ ამბობ, მერაბ, ანუ იდეა რომელიც თავშივე ჩემთვის და ჩვენი გუნდისთვის სამწუხაროდ თავშივე განწირული არის, ძალიან დიდი თუ არის, ხო? ეს მოხდება თუ არ მოხდება და ამიტომ ძალიან გამიჭირდება პასუხი, იმიტომ რომ ფაქტია რომ ასეთი პირობა დავაყენეთ, თუ მოხდება. ფაქტია, მერაბ, რომ არც ერთი დომინანტი პარტია ამისთვის მზად არ არის. არ არის განწირული. არ გთხოვთ, მე ძალიან გთხოვთ. უმორჩილესად გთხოვთ. თქვენი ნება, მაგრამ ნუ იტყვით რომ განწირული. ეს ნიშნავს რომ განწირულია საქართველოს წარმოიდგინეთ. არა, მაპატიეთ. მაპატიეთ არა, ასეა, ჩემთვის აქტუალობა, რას ნიშნავს განწირულია. მე მივმართავ ახლა ვისარგებლებ თქვენი ეთერით, სავარაუდოდ ამ დღეებში შევხვდები კიდეც მე ქალბატონ პრეზიდენტს და მივმართავ ახლა მას, მისი თანაშემწეები ალბათ მაინც მოისმენენ და გადაცემენ რომ მე მას ვურჩევ რომ ამ ინიციატივის სიმყარისთვის მოიწვიოს რამდენიმე ისეთი თვალსაჩინო გამორჩეული მოღვაწე ქართველი დღევანდელი მადლობა ღმერთს ასეთები კიდევ არიან 5-6 ოღონდ იცით ვინ პარტიებს რო არ წარმოადგენენ აი ხა მე ვახსენე ერთ-ერთი ქალბატონი ლანავთქვი ღოღობერიძე ხვდებით ის არ არის პარტიით იმისთვის პარტია არის საქართველოში კულტურა მისთვის პარტია არის ხელოვნება, განათლება, საქართველოს ევროპული გზა, ასეთები არიან სხვები. არა ისინი ვთქვათ, მე არავის არ ვზრახავ, შეიძლება იყო დიდი მეცნიერი, მაგრამ პარტია კონკრეტული მოგწონდეს. არაფერია ცუდი და დასაძრახი, მაგრამ მე მივმართავ ქალბატონ პრეზიდენტს, რომ აი ასეთ ადამიანებს თხოვოს და ჩააყენოს შუაში, იქნებ ვინმეს გაუწიოთ. ხათრი ხვდებით ბატონო მერაბ ვინმეს იქნებ ვინმეს გამო დავინდოთ ერთმანეთი მე აი ამას ვამბობ ერთმანეთს ვერ ვინდობთ პარლამენტში აი იმ ადამიანების ხათრით იქნებ დავინდოთ არ გავწიროთ ერთმანეთი და რაც თავარია არ გავწიროთ საქართველოს იმიტომ რომ ახლა ყოველგვარი პათეტიკის გადაჭარბების გარეშე მე მაქვს ეს განცდა რომ ჩვენ ვართ უფსკრულის პირას რუსეთი არ ხუმრობს მას დაშვების დონეზეც არ უნდა დაუშვას რომ ჩვენ გავიხედავთ ნატოსკენ და ნატოსკენ ჩვენი მზერის აი ეს დახშობა ნიშნავს ერთადერთ რამეს რომ საქართველოს ვერ შედგეს როგორც სახელმწიფო. გასაგებია, მადლობა დიდი. ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით. მხოლოდ ერთ წინადადებას ვიტყოდი რუსეთი ან ოკუპანტი იქნა ნახსენები ჩვენი გუნდის მიერ დღეს პარლამენტში გაჟღერდა ინიციატივა რომ უკრაინის მხარდაჭერის აქტი იქნას მიღებული და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ეს მაინც იქნება საკითხი რაზეც შეთანხმება შედგება, იმიტომ რომ ეს არა მხოლოდ უკრაინის მხარდაჭერა, ეს საქართველოსთვის არის გასაგები მიზეზების გამო ძალიან მნიშვნელოვანი. კი ბატონო, არმაზ ახვლედიანი, პარლამენტის წევრი და ანა ბუჩუკური, ასევე პარლამენტის წევრი პარტია საქართველოსთვის იყვნენ ჩვენი სტუმრები. ჩვენ გვაქვს ახლა რეკლამა და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით ეთერში. ჩვენი სტუმარი იქნება იაგო ხვიჩია, პარტია გირჩის ლიდერი.